თეთრი წყაროში სოციალური საწარმო სასწავლო ცენტრი გარისელი გაიხსნა. ცენტრი ორიენტირებულია თეთრი წყაროს მოსახლეობის უნარჩვევების განვითარებაზე და მოიცავს ტრენინგებსა და სასწავლო კურსებს. საწარმოს სოციალური მისიაა აამაღლოს ადგილობრივი ახალგაზრდებისა და განსაკუთრებულად ეთნიკური უმცირესობების არაფორმალური განათლება და მოამზადოს ისინი დასაქმებისათვის ან სწავლის უნივერსიტეტში გაგრძელებისთვის. ცენტრში დამატებით მოწყობილია ტურისტული საინფორმაციო კუთხეც. სოციალური საწარმო ევროკავშირი ახალგაზრდობის ინიციატივის ფარგლებში განხორციელებული პროექტის სოციალური მეწარმეობა სომხეთსა და საქართველოში გამარჯვებულია. საწარმოს გახსნის ცერემონიას ევროკავშირის წარმომადგენლები საქართველოში, თეთრი წყაროს ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები და სხვა მოწვეული სტუმრები ესწრებოდნენ. ჩვენთვის ძალიან როგორც მერსი ქორისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ამ პროექტის განხორციელება, იმიტომ რომ ეს პროექტი ხელს უწყობს ახალგაზრდობის უფრო მეტ ჩართულობას, მათ უფრო გათვითცნობიერებას, არა მხოლოდ უცხო ენების საკითხებში, არამედ მათ უფრო მეტ ჩართულობას იგივე ტურიზმის საკითხებში, მათ ჩართულობას თეთრი წყაროს მუნიციპალიტეტის განვითარებაში და დიდი იმედი გვაქვს, რომ ეს პროექტი იქნება მხოლოდ პირველი ნაბიჯი კიდევ ბევრი სხვა წარმატებული პროექტების რიგებში, რომელსაც განახორციელებს გარისელი და ჩვენც როგორც მერსი ქორი მზად ვართ მასთან თანამშრომლობა გავაგრძელოთ ამ ორგანიზაციასთან. ეს პროექტი ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან ის ძირითადი სოციალური კომპონენტი, რომელიც გათვალისწინებულია პროექტის ფარგლებში, ეს არის ეთნიკური უმცირესობების ჩართულობის გაზრდა, ქართული ენის შესწავლელი კურსების დანერგვა და მათთვის შეთავაზება უბრალოდ იმისათვის, რომ მათი ინტეგრაცია მოხდეს და განვითარება, ამასთანავე სხვადასხვა კურსის შექმნა და შეთავაზება ადგილობრივი მოსახლეობისთვის იმისთვის, რომ გავზარდოთ არაფორმალური განათლების მიმართულებით გარკვეული ხელმისაწვდომობა და ზოგადად დონე ადგილობრივი ახალგაზრდების და არა მარტო ახალგაზრდების, რა თქმა უნდა.